Kuka darse agoda princesebi. Dreshe vaperadet gazaperadebles. Chuen guaqs ai aseti spy McQueenis gazaperadebeli. Ko. Aseti minionebi. Aseti spider-mani. Aseti tinda da ukeda klaskeria da khatuli. Sagebavo. Sagebavebi. Aseti Pinocchio's sghabari. Kho, es aris eti Pinocchio's isako sghabari da gazaperadebeli ertat da. Es aris ak qvela sghabrebi da gazaperadebeli. Da isau McQueen. Aseti tinda გაჩვენებთ ხელოვნების გასაფერადებელს. აბა გადაფურცლე გაჩვენე როგორ არია? ბავშვო, იქ რაღაცა საინტერესო რაღაც არის ერთი. აა, ისეთი მამაზი. ეს მე მგონი ფონი. ხო, აი ეს გასაფერადებელი. ან ფერად ფონზე არის ეს. ხო, აი ყველა ხელოვნებია. ყველა ხელოვნებია, ყველა ზეადული გასაფერადებელი. ხო, ხო. პეპა ვაფშე ადვილი არის. ხო. გაჩვენებთ ახლა ამ სკოპებას. ვიქ. ერთ ფონზე მარტო. ხო, ბავშვებ, აქ კიდე ესეთი როგორ და გააფერო. მე ზუსტად ეს გავა. ბავშვებ, მოუწერთ კომენტარებში იმას Hello Kitty-ს არ უნდა შავიცხვირი? ნა რა. არ მოგხდება. კაცი კატას რა ფერი აქვს ხვირი? აი, იქ სურათებში ნახე ყვითლად აქვს გაფერადები. ხო, არა. მუთმეშიც აქვს. და მე სონაირი. ბავშვებ, აქ ვაფშე არც უარდი აგაფერადებული, არც ეს უარდი, არც იგი და ამიტომ რაფერად უნდა იმფერს გააფერო. იმიტომ რომ კაბა და ბანჯი უნდა გააფერო, რომ ეს იქნება რამაზე. მე ვგონი ქორწილზე მიდის. და ყველაფერი ძნელი ხوارებ. ხო. აქეთ ვარდისფერია, ყველაფერი არ არის უშო აგაფერადებული, ანუ შეკაც როგორც უნდა ისე გააფერადებს. ხო. ეს ხელოვინ. ხო, ჰელოვინ. აფრება გახსნა ეს ვიდეო. ისაც ახსოვს ანას გოგრის ვიდეო, მოგწერეთ კომენტარებში. ის დაჭვაით. ჩვენთან არ არსებობს ჰელოვინ. ჰელოვინ. კარგი, აბა შემდეგი. შემდეგი გვაკ მიკი მაუსის და მინი მაუსი. კარგი, გადაფურცვაზე ახლა უკვე მე ხომ უნდა გავაფერადოთ კიდე. ხა სხვა გვაჩვენი აბა. როგორი პეპა გოჩი. ესა ყველაზე პირველი. ყველაზე ადვილი. ბავშვო, მოდით ერთს გაჩვენებთ როგორია. მინდა მოაჩვენე ეს. ისეთი ადვილები არის. როგორი ეს ყველაზე ადვილია. ნამ ლამაზი. პეპას თუ კიდე გურგვინიებათ. ბავშვო. ბავშვო, ვინ იცის პეპა გოჩის დახატვა? სტამპი ლაიკი. ანუშკა მიიცის და რო ხატავდით საფხულის თემას და პეპა გოჩის და ტრიკატას. უყურეთ აუცილებლად იმით სამკატას. და ვისაც გაქვთ ნაყურები, მოგწერეთ კომენტარებში. ბავშვო, მინახეთ ეს ფოტოს. აუ, ახლა მომინდა ნაყინს. ნაყინს მიირთმევს პეპა გოჩი. აბა, ამ ციხეში ვინც კატაობს. ის აქ კუპალი გიაცია. და საბანაოდ ბასტებში. აქ უკვე იჟამოები. და აქ ზამთარი. და ახალი წელი საჩუქრები. ძალიან კარგი ყველაფერი. ჩვენ და როკა აქ მთელი ოჯახი. ხო. ბოლო ნახე ჯორჯი ყველაზე პატარაა. არტა ჯორჯი უნდა იყოს პატარაები. ხო. აქ ფერადი სტიკერები. ისე მოუტოს ეს ფერადი სტიკერები. ბავშვი, ჩვენ ვერ გავდით. ეს ვინ არის? ხო. ხო, აქ რებეკა უნდა იყოს. ხო. და რა ეს გოგო? აქ ახალი გმირი არის ეთყობა რომელიღაც. არა, არასდროს არა. შეიძლება ჩვენ არა გვაქვს ეს სერია ნაყურები. არა, თქვენ თუ გაქვთ ბავშვებო ნაყურები, მოგწერეთ კომენტარებში. ვისაც აქ, ვისაც აქ ნაყურები, პლუსიკები და ვისაც არ აქვს, და მოგწერეთ კომენტარებში, მე არ აქვს. ჯორჯი სუპერგეროი. ხო, სუპერგეროი. მე ეს სერია მაქვს ნაყურები. ჯორჯი რად თუ პეპა? ხო, პეპა. პეპა რად კიდამ სიცხეში ეს ჩათფილებული რო. ან ნუ აკუკლებს თამაშობს. ბავშვო, მოგწერეთ კომენტარებში მინისტრის აი ეს სერია. აკუკლებს თამაშობს. მე ვიცი. და ობობას რო შეხვდებია მე. ხო. და აი ჯორჯი.
ჯორჯის საყვარელი დინოზავრი. ხო. რომელი ძახის ძამის? ხუდა სული ძახის დინოზავრი. ხო. კიდე ერთი და ჩვენ. ჯერ გვაჩვენება გარედან? ესეი რუსალკა. კალთებზე. არის. ხო, კალთებზე. არიელი. კალთებზე არის. მაი ესეთი. ბავშვო, მე ერთ ერთი წამეს რა მსუქანი ქალი არის. ეს ბოროტია. ხო. ხო. ხუბია. პროფეხა. უნდა როსულ გაუკეთოს ან არიელს თუ რაღაცები. ხო, აი როცა მოცა გაჩვენეთ. აი როცა შეუყვარდა ამას, მაშინ თქვა რომ ეს დალეოტა ფეხები გაგიჩთებაო. აჰა. კარგი, შემდეგი აბა. არა, გადაგვიწვი. ბავშვო, ჩვენ ყველა უკვე ყველაფერი მოგიყვებით. მაქვს თქვენი კონკია, ჩემი საყვარელი მულტფილმი. მე საყვარელი მულტფილმის გმირი. ეს არის ძალიან ადვილი. ხო. მე მაქვს პირველი ნახვა. მე ეს ნამდვილი ხატრები არის. მეჯლისზე რომ არიან, დაკეთ უკვე ხატები. ვინც დახატე, ისინი არიან ნამდვილი ხატრები. და ჩვენ ვართ ნამდვილი გაზაფერადები. ძალიან ლამაზებია ნამდვილი ხატრები. მე ვაფერადე სპაიდერმენს. მე ვაფერადე კალთებზას. კონკიას. ბავშვებო, უკნიდან არის ესეთი საღებავი. ხო. ანუ ძალიან რამას. ანუ. და ჩვენ ვაფერადებთ ყველა ახს. ჩვენ გვაქვს აი ასეთი მიელ ფანქრები. ფანქრები, ცარცელი. ყველა ფანქრები. ცარცელი ესეთი პენალი, ჩემი, რომელშიც გვაქვს ბევრი ფანქრები. აი ამაშიც ბევრი ფანქრები აკოსია. მიკი მაუსის. მიკი მაუსის. ეს მე დავაყოს ბაჩუკეს. ეს მე დაკოჭა. კარგი, გავხსნათ აბა. მე დაგავხსნათ. მაგრამ მე ამას გავაფერადე. ჯერ ყველაზე ადვილი არის. პეპარი. ვა, რა ლამაზი ფერებია, უყურეთ. ვაუ! ყველას აქ ძალიან გაიწერა. ამას წითელი მიჭირა. არა, არა, ამას აქ. ყველა დაიღეთ რაც. რომელიც ბავშვო, ის გადაწყვეტა და არ მინდა უკვე ხარმის. კარგი. მოიხსენა. აა. მაგალითად. აი, აი ამას. აი. კარგი. დაუყე ლამაზი არის და ვიც აქ რაფერები არის. სანამ ბავშვები აფერადებენ, ჩვენ მოვიკითხავთ ჩვენს ერთგულ მაყურებლებს. თორნიკე ჯანგირაშვილს. თბილისიდან. რომელიც ჩვენი ერთგული მაყურებელია. ბარბარე ჯანელიძეს. სოფო პავლიაშვილს, გორიდან. ლიკა ნინიძეს და სესილის. ანასტასია ტივის, ნატალი და მარიამ ბუაჩიძეებს. ანა ტივის დიდი სიყვარულით. მარიამ რეხვიაშვილს. ნინო თუთბერიძეს და მარიანას. მარი ტივის. ნიკა ლოთიშვილს, რომელსაც ძალიან უყვარვართ. თათა ბიბილეიშვილს. ყველას, ვინც ახლა ჩვენ გვიყურებს, განურჩევლად ყველას მოვიკითხავთ. ჩვენ გავაგზავნებთ. დაგათვალიერებით ბავშვებო, ჩვენ კიდე როგორი გასაფერადებლები გვაქვს. აი ესეთი პრინცესების. ასეთი წითელქუდა გასაფერადებელი. თან ზღაპარია, თან გასაფერადებელი. ეს მაშა დათვი. ასეთი ბამბინო ფერადი. ესეთი ელზა და ანა. რაპუნცელი.
ის გიყვართ ბავშვებო რაპუნცელი, მოგწერეთ კომენტარებში. აქ მიკი მაუსის ფანქრები გვაქვს, მიკი მაუსის პენალში და ასეთი მიკი მაუსის დონალდ დაკი და მიკი მაუსებით. კიდევ ესეთი კოშკამარი, ვის გიყვართ კოშკამარი მოგწერეთ. კატამარი, კი. ძალიან საყვარელია, კი, ნამდვილად. ესენი ანბანი გასაფერადებელი ესეთი ლამაზი. ძალიან მაგარია. ესეთი პატარა ელიზა და ანა. ძალიან რბილი ფანქრებია, როგორც ეტყობა თქვენს გაფერადებულს, ეს პატარა ფანქრი. ხო? ბავშვო, მე თვითონ წერე არაძრუსალეც. ბავშვო, მე ერთი დიდი რამდენ და დიდს ფერად-ფერადად გავაკეთებ. შეურემ ფერებს. აი ას. თაიგული გახო, ყავილები სლამას. მოკვე დავიბენი. ეს ორდები არ მინდა, ცალ-ცალკები. თან მიხსენებ კინოს როგორია თვითონ. შეგიძლიათ გარეკანზე როგორიც არის დაიწყო. მე წესები აქ ვიხედები და აი ისე ვთვალიერებ. ჩემთან არა, ანუ მამა მოგიყვებით ლექს ზოოპარკზე. ზოოპარკში დავდივართ. ტყის ცხოველებს ვეცნობით. მაიმუნებს ვაბრაზებთ, ვიცინით და ვერთობით. სოფელში რომ ბევრია, აქაც აყავთ მელია და შენი ციმელია. რა ის აძაგელია, ო რამდენი დედლის და მამლის ისხლი დალია. სპილო ხომ გაგიგიათ, თაზე უფრო დიდია. ცხვირის ნაცვლად იცოდით, ხორთუმი რომ კიდია. კუზიანი აქლები არასოდეს გინახავთ, ამბობენ რომ კუზებში წყალს და საჭმელს ინახავთ. იქი მთელი ხეცების მეფე ლომი ღრიალებს. თუ კი ახლოს მიხვედი, თვალებს დაგიბრიალებს. ლომის გვერდით ვეფხვია, ისიც მტაცებელია. ზუკადას გავს და იცი, კატასავით ჭრელია. შველი უწყინარია, წინბალახი უყრია. იქვე რომ დაკუდუჟობს, პატატინა ნუკრია. დათუნია ყველა ჯობს, სურმიცხერა. თუ არაფერს მანკენდეს, გულში ჩავიხუტებდი, აი თქვენი ჩემი ჩახუტება. ეს ლექსი ბავშვებო თქვენთვის ანასგან. აბა? მე უკვე ორი ნახატი დავასრულე. მე ერთი ასეთი. ორი ასეთი. ანუშკას ჰქონდა წითელი და სტაფილოსფერი ავიღე. ძალიან ამაზე გამოვიდა ძალიან. ელე, ზეგეთას ლექს უმუკამორია დუბზილიონი და მე გავაგრძელე. უმუკამორია დუბზილიონი, სალადა ეცებ ნოტუბიტომ, იდნიომინო ჩუკოტუ ჩონი, ვსё ходит по цепи кругом. Идёт направо, песню заводит, налево сказку говорит. Там чудеса, там лещи бродит, русалка на ветвях сидит. Там на неведомых дорожках следы неведомых зверей, избушка там на курьих ножках стоит без окон, без дверей. აი მე დავასრულე. ისეთი კალთაზე გამოვიდე არას. აბა აკოსი ვნახოთ? ხო ნახე. აი კიდე დავათვალიერე. ესე ჩემი შედევრი. აბა ელენეს შედევრი? ძალიან მალე დავამთავრებ. კარგი, წინა გვერდი გვაჩვენე მაშინ. აა კარგი. ალოსია! აქ კარიჩნი ვთვალებ გაუკეთე. ოჩა, ოჩა. ის ნახატი უფრო მოგეწონათ. მოგწერეთ კომენტარებში. ახლა ჩვენ უნდა დაგეშიდოთ. დაბაშვებო. მეი ყავი დარხზე. აკო და პრინცესები სამჯერ ლაიკი, პატრიცი და ნახატი და პაკა პაკა. აი ჩვენი შეზევრები. აა ვაჩის. გამოიწერეთ ბავშვებო ჩვენი არხი და დაგვიწერეთ ბევრი ბევრი ლაიკი. აკოსი, ჩემი თუ ელენესი.